რაფალი ან ციციყი და ყველაფერი იქნება თქვენ რა ნაწილის გინდათ იმას აიღებთ. გავითვალისწინებ. დიდი ხანია თქვენთან მუშაობის დაშიმებს და. მოგესალმებით, მე მინდა ვისაუბრო იმ სისტემურ პრობლემაზე, რომელიც რეალურად არსებობს სახელმწიფოში. ამ სახელმწიფოს მართავს არა მარტო რუსი ოლიგარქი, არამედ მისი კრიმინალური ცნობიერება რეალურად აჩვენებს, რომ ის არის ტიპიური საბჭოთა მენტალიტეტის, ბოლო საბჭოთა მენტალიტეტის ადამიანი. ეს იმას ნიშნავს, რომ სისტემა, კრიმინალი, KGB და კორუფცია და კომუნისტი ერთად არის შერწყმული. ამის ნათელი დამადასტურება იყო ის კადრები, რაც ჩვენ ნახეთ, უფრო სწორად კადრები, არა დოკუმენტური ფილმი, რომელიც გავიდა გადაცემაში გულისხმობ კვესიტაძის გადაცემას. აქ რეალურად ჩანდა, რას ნიშნავს ოცნებისთვის და პირადად ივანიშვილისთვის სამართლიანობის აღდგენა. და რატომ შემოვიდა ეს ტერმინი? იმიტომ, რომ ეს არის დაბრუნება 90-იან წლებში, ეს არის დაბრუნება იქ, სადაც კრიმინალური ავტორიტეტები, ქურდები მართავდნენ ქვეყანას. ამის თქვენ მრავალი გამოსვლაც შეგიძლიათ ნახოთ, რომელიც არც უარყო მაგალითად ფეხბურთელმა ენერგეტიკოსმა, როდესაც ისაუბრობდა, რომ აქ ურცულთან როგორ იჯდა სუფრაზე და რა დიდი პატივი იყო მისთვის ეს. თქვენ ხშირად ხედავთ კადრებს, როდესაც ეტაპირებული ადამიანები ქრებიან აეროპორტებიდან და ის მათ აცილებენ მაღალი ჩინოსნები. ანუ ეს მენტალიტეტი და ცნობიერება რეალურად დაბრუნდა. ამიტომ ამაში ეჭვირო არ შეგეპაროთ, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ რეალურად ამ ადამიანების გულისხმობ ოცნების გმირები არიან ისეთი სადისტები, როგორიც არის მაგალითად ბედუკაძე, და მის მიმართ დარღვეული იქნა სასარგებლოდ, მის დასასარგებლოდ ყველა საერთაშორისო ნორმა და ის მათი ეროვნული გმირი გახდა, როდესაც ასეთი ადამიანები უნდა იყვნენ ციხეში რეალურად. მაგრამ ესეც მათი მართველობის სტილია, იმიტომ რომ კულტურის მინისტრის მოადგილე ტყავთ ადამიანი, თუ ადამიანი ქვია მას, რომელმაც პირდაპირ დაადო ხელი გვინიაშვილს, რომ მან მოკლა ჩვილი ბავშვი. შეგიძლიათ ნახოთ ეს კადრები და დღეს ის უკვე ბოდის მის მაგივრად იხდის დეპუტატი, როდესაც ეს ადამიანები ისევ კულტურას კურირებენ და მისი მოხსნა არ მოხერხდა და ის ისევ კულტურის მოადგილეც რჩება. თუმცა ეს არ იყო ერთადერთი გამონაკლისი იგივე სიტუაციაში. ალასანიამ თავისი საარჩევნო კამპანია შეწყვიტა და ჩამოვიდა და იგივე პოზიცია თქვა, იგივე პოზიცია შეგიძლიათ ნახოთ ღარიბაშვილის ფეისბუქზე. ამიტომ ეს ადამიანები ასეთი სისტემით აზროვნებენ და ასე მართავენ ქვეყანას, მათთვის ეს ახალი არ არის. ვაჭრობდნენ პოლიტიკურად ამ ჩვილის კვლელობით და დღევანდელ დღეს თქვენ ხედავთ, რომ აბსოლუტურად სხვა სურათი იკვეთება. მე არ მინდა მოვლენებს წინ გავასწრო ალბათ, მაგრამ ეს საბოლოოდ ყველაფერი გაირკვევა, როგორ იყო და რანაირად, და ამის მაგივრად, რომ მინიმუმ იმ ოჯახს, ვის მიმართაც ესეთი რამე მოხდა, იმ ადამიანებს, ვისაც ამხელა ტრავმა მიაყენენ, ბოდიში მოიხადონ, ამის მაგივრად გამოდის ჭიკაიძე და ლაპარაკობს საერთოდ აბსურდებზე. ეხლა მისი ინტელექტის შესაძლებლობის ფარგლებში, როდესაც ის ზაფხულში გვეუბნებოდა, ზაფხულისთვის ამბობდა, რომ ნაციონალური მოძრაობა საბურავების მოგროვებას აპირებდა და ამით აქციების დაწყებას, ეს ეთყობა აუხსნეს, რომ ესეთი რამ ბუნებაში წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეს უკრაინაში რო ხდებოდა, მაშინ ზამთრის პერიოდი იყო. ეხლა ახალი ჭორი მოიფიქრა. აქ ლაპარაკი არ არის, რომ ეს ხელისუფლება ვერ ასრულებს დანაპირებებს. ეს თემა გაქრა საერთოდ. დანაპირების შესრულება სრული აბსურდია. აქ საუბარია იმაზე, რომ ხელისუფლება მიზან მიმართულად, ივანიშვილის მითითებით, ანადგურებს ყველა სახელმწიფო სტრუქტურას. არ არსებობს და მოშლილია სასჯელ აღსრულების სისტემა, პოლიციაში სრული განუკითხაობა, პოლიციის უფროსი ჩინის წარმომადგენლები სცემენ მის დაქვემდებარებაში მყოფ ადამიანს, კრიმინალური პოლიცია პრაქტიკულად ქურდებზე ვერანაირ პროცესებს ვერ ახორციელებს და სრულიად უაზროდ იქნა გამოშვებული ყველანაირი შესწავლის გარეშე, როდესაც 17,000 ადამიანს უშვებ ციხიდან, რომლის არცერთი საქმე შესწავლილი არ არის, და ასეთი დონის დროს, ამინისტიის დროს, ეს საჭიროც რო ყოფილიყო, ლაპარაკი არ არის, რომ ეს არ იყო საჭირო, საჭიროც რო ყოფილიყო ასეთ შემთხვევაში, ამას სჭირდება დიდი სახელმწიფოებრივი მომზადება, რეაბილიტაციის პროგრამა, და სულ ეხლახანს მაგალითად ლუკიანმა გვამცნონ, რომ ამ 17,000 ადამიანიდან დაასაქმა 14 ადამიანი. ანუ
0.1% da asak. Anu 99 inteli 99 procenti mushaobs ჩვენს ხარჯზე, მუშაობს ჭალებში, რა თქმა უნდა, ამიტომ არის გაზრდილი კრიმინალი, კორუფცია, ნარკოტიკები და ასე შემდეგ, ამას არანაირი კონტროლი არ აქვს და ასევე აბსოლუტურად ყველა ზღვარს გადავიდა ივანიშვილი, როდესაც დაიწყო პრეზიდენტის ქონების და მისი მთელი წინაპრების ქონების დაყადაღება. თქვენ ერთით კარგია, იმიტომ რომ რეალურად გამოჩნდა რა ქონება აქვს. Prezident, am chinuit ganamaldoba și ședzeni, da, este tiunda, i-a fost prezident, i-a fost real durat coneba, arzgaci, nu i-a coneba, crats conda, trebuie să ganamaldoba și, da, meu real, bat, meti da sa kada rebeli, ara pe iar dar ce aș eluzlia mas, Ivanișul ma misi, țina prebi saplave bi da, kada ros, magal te zeti aris, mihako ceretelim, misi saplave, am văzut arda ukada rebi, da, este dar ce amas, da sa kada reblat. Amitor am mimartulebit, ma sheuzlia imushaos, imitor ro es aris misi stili da misi azrovneba, kha mis intelektze da cermetqvelebaze ar visaubreb, es kide tsalke tema, amitor es misi piradi problemebia, me saubrob im problemebze, romelis realurat gaachnia am adamianebis mosvlidan chvens khelisuflebas. Da ar sheizleba, ar shevekho, aseve devnilebis sakits da im aktsias, romelis photshi mimdinareobs, mashi rodisats ფოთში ორი ადამიანის და ერთი არის ბაზრის დირექტორი და მეორე არის ნავთობგასამართის ადგურის მფლობელი 15-მა ოჯახმა მიიღო ამ ადამიანების მეშვეობით ბინები არიან იქ ადამიანები რომლებიც არიან გაუსაძლის მდგომარეობაში და ამ მოშიმშილეების მიმართ ყოველდღიურად მიმდინარეობს ზეწოლა და აქციები ამიტომ ცხადია ყველა ამ ადამიანს ექნება სრული მხარდაჭერა ყველანაირი საშუალებებით, რაც ჩვენ შეგვიძლია, მაგრამ რეალობა არის ის, რომ ივანიშვილს დღევანდელი საქართველო მიყავს სამოქალაქო დაპირისპირებას. რაც იყო ერთხელ უკვე 90-იანებში, ანუ სამართლიანობის აღდგენა ეთყობა უფრო სიღრმეშიც გადაინაცვლებს, უბრუნდებით ხელისუფლების კრიმინალურ პროცესებს და დაპირისპირებას სამოქალაქოს, ეს ერთხელ უკვე გაიარა საქართველომ და ამისი განცხადებები რეალურად ჩანს, როდესაც ჭიკაიძე ყოველდღიურად აანონსებს, იმიტომ აანონსებს, რომ ამისი ავტორი იქნება ნაციონალური მოძრაობა, ცხადია, ამ ადამიანებს ყოველთვის ნაციონალური მოძრაობა და მის გარშემო ადამიანები ესიზმრებათ, იმიტომ რომ მათ ამ ხნის განმავლობაში ვერ ნახეს და ვერ გამოიყვანეს ერთი გატეხილი ნაციონალიც მაინც. ადამიანები ციხეში მიდიან თავიანთი სიმართლისთვის, სამართლიანობისთვის. Im ადამიანებმა მაგალითად რომელმაც შექმნა მთელი სამხედრო კომპლექსი გულისხმო ბაჩოახალაიას ძის ციხეში გაუგებარი მიზეზების გამო და ის მისი სასამართლო მიმდინარეობს ის ადამიანები რომლებიც ამ კომპლექსში ღებულობდნენ მონაწილეობას გაქცეული არიან და თავშესაფარს აძლევს სხვა სახელმწიფოები ის ადამიანი რომელმაც ააწყო პრაქტიკულად სამართალდამცავი ორგანოები გულისხმო ბანომერაბიშვილს ასევე ძის ციხეში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ამას ბევრი დრო არ დაჭირდება და როდესაც მე უშუალოდ მიწევს კონტაქტი სამართალდამცავ ორგანოებთან, მათ ენატრებათ ის პერიოდი, როდესაც რეალურად მუშაობდნენ და ალბათ ეს პერიოდი მალე დაუბრუნდებათ. აი ამის თქმა მინდოდა თქვენთვის, ახლა ველოდებით თქვენ შეკითხვას. Ერთხადია მათი მართველობის სისტემა არის ამდაგვარი, სხვა მათ არიციან, ეს არის რეიდები და კრიმინალების მეშვეობით მართვა ქვეყნის. თქვენ ხედავთ ციხეში რა ხდება, დარჩა 5000-მდე პატიმარი და ისინი რეალურად აკონტროლებენ ციხეს და მიდის ისევ ოფშიაკების შეგროვება და ასე შემდეგ. ეს პროცესები გადმოდის ქუჩაში, მაღაზიებზე, გადმოდის სკოლებში და ასე შემდეგ. ამიტომ ეს სიტუაცია და ის მეთოდი რაც ყოველთვის არსებობდა ძველ გულისხმობ მილიციაში, ანუ ისევ თარგამაძის პერიოდს უბრუნდებით, ანუ რეალურად ჭიკაიძე არის თარგამაძე რეალურად. მეტი თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ ივანიშვილის ინტერვიუები, მაგალითად იყო თქვენს ტელევიზიაში კავკასიას გულისხმობ, მე მგონი აქ არის და კავკასიაში სადაც სამწუხაროა რო არ არის აქ იყო
Da, ik saubrobda, ra nostalgia aks magalitad Ivanies Ivanishuls sabchota kavshiris dashlastan dakavshirebit. Anu, ai es aris misi namduli sakhe, garda imisa ro mas aks davaleba da is aris rusi oligarki, is mentalura dasruleps am davalebas. Diakh mas mostsons. Rodisats azlevs prokuraturas davalebas daqadagebaze mas mostsons, rodisats politsias azleven davalebas iaragis chadebaze, tken gakhsot tengo gunamas sakme, es sakme anu ak Ahal Sara Persar Hedat, realurat, eseni Moidne Sihal Beze, Kwengaxo, Igiwe, Sotchebis, Kadrebi Romelis, Dadga, Tadga, Twiton, Imadamianma, Romelis Aris Gmiri Amati, Tamishes Aularat of Hazardeva, Nebismiri Sakit Igiwe, Deputatis Temastandak of Shirevit, Squadas Quagata Sebeptandak of Shirevit, Igiwe Tatuhashuli Sakmestandak of Shirevit, Rodisat, Adamian, Robert Twiton Procuratura Gueubneba. Miebara matro daetsuat da es adamiani ikna gardaitsuala da ver nahes ertitvis ganvalobshi. Amito es aris sruli ertiani sistema, romelis praktikulat sakhemtsipos sru ganadgurebamde midis. Amito tsqadia mata akt sruli shishi akt nebismieri adamianis mimart da qvelgan elandebat natsionaluri mozdraobi. Amito vambob rom Squa martvelobis sistema garda imisa ro magalitad reidze ki ar unda idges politsieli anamet is ubanshi unda mushaobdes sakmes aketebdes da amis magirat aris mochvenebiti ambebi da ase shemde tan tavari aris is ro ai magalitad shevardnadzis khelisupleba gatsilebit patiosani iqo vidre dghevandeli khelisupleba igive beu budgetistan mimartebashi magalitad shevardnadzis rodisats ar khonda puli is ambobda ro chven unda movaxtinot budgetis sekvestri dghevandeli khelisupleba ambos ro mas aqs Puli da sahsrebi ogond veri tuiseps amas svadasva saministroebi. Roverai tuiseps es saministro am tanxas anu kagalts daabrunebs ukan da aritqian ro mokhda sekvestri aramet ar khdeba am tanxebis atuiseps. Vertsert strukturas ver daasakhelebt sadats ar aris katastrofiuli chavardna. Amitom aris ro es khelisupleba fikrobs realurat რომ მისი დღეები პრაქტიკულად დათვლილია, მისი ერთადერთი გამოსავალი არის სამოქალაქო დაპირისპირებისკენ გადაყვანა და ამ საკითხების გადაბრალება ნაციონალური მოძრაობისთვის. თუმცა ჩვენ გვაქვს დიდი გამოცდილება მეტიც, რაც მოხდებოდა არა მარტო ქვეყნიში, არამედ ქვეყნის გარეთაც. 4 წლით, რამოდენიმე წლით ადრე ვარაუდობდით ამას, იგივე პუტინთან მიმართებაში, იგივე რუსეთის ადმიპოლიტიკის გატარებაში და თქვენ ხედავთ ის პოლიტიკა, რასაც ჩვენ ვამბობდით, დღეს უკვე არის საერთაშორისო დონეზე. Და ის დალაგებული ურთიერთობა ბჭყალებში რუსეთთან, რომელსაც ვერც უკრაინა, ვერც ევროკავშირი, ვერც ამერიკის შეერთებული შტატები ვერ ახერხებს, ამას გვეუბნებოდა ჩვენ ივანიშვილი, რომ ის დაალაგებდა რუსებთან ურთიერთობას. Და რის ხარჯზე? Ერთი ვერ დაალაგებდა, მაგრამ იმის ხარჯზე, რომ საქართველომ დაიწყო ომი საქართველოს დადანაშაულებით და იმ ტერიტორიების რეალური გაფორმებით დაკარგვისკენ რომელიც არის ოკუპირებული. Თუმცა ამას ვერ მოესწრება ვერც ივანიშვილი და ვერც ქართული ოცნება. Კეთილი სანდრა გურევსკის ქონების ნაკადაბაცაა შეგეძლოთ. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ პრეზიდენტის სააკაშვილის წინა ინტერვიუები, ალბათ ერთი შეიძლება 5 წლის ან 7 წლის წინ, სადაც ის საუბრობს როგორ შეიძინეს ეს სახლი, ანუ ხაის თუ ივარაუდებდა რომ ივანიშვილი მოვიდოდა ხელისუფლებაში და მერე დაჭირდებოდა ეს ინტერვიუ, მაშინ უნდა ჩავთვალოთ რომ თვადგენიოს იყო. აი საუბრობს რომ მათ სახლი ბინა უყიდა სანდრას შობლებმა და ეს სახლი ჰქონდათ პეროვსკაიაზე. და პეროვსკაიაზე შემდეგ ეს ბინა გაყიდეს და იყიდეს ბაბუს. ესე ანუ არანაირი კავშირი, ჯერერთი საერთოდ აბსურდია ეს ბრალდებები რაც ახსებობს, მაგრამ ამას კავშირი, რაიმე კავშირი 95 წელს შეძენილ ქონებასთან თეორიულადაც არ შეიძლება კონდეს. ცხადია ესიც ის პროკურატურამას და ელემენტარული განათლება იურისპრუდენციაში ვისაც აქვს ის ამ საკითხებზე ცხადია ნორმალურ პასუხს იძლევა, მაგრამ ბრძანება მოქალაქე ივანიშვილის მხრიდან, რომელიც ესე არაზროვნებს, კანონებით არ ფიქრობს, ის არის ტიპიური კრიმინალი და გასცა ბრძანება, რომ ეს ბრძანება აღესრულებინა. Მაგრამ თავარი არის ის, რომ თქვენ გახსოვთ ბჭყალებში საზოგადოების აღშფოთება იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერს ქვეყანაში მართავდა სააკაშვილი, მაგრამ სააკაშვილი თუ მართავდა, ჯერ არ მართავდა ყველაფერს, თუ მართავდა, ის იყო ქვეყნის პრეზიდენტი. საპრეზიდენტო რესპუბლიკაში იყო ქვეყნის პრეზიდენტი.
Am საზოგადოების აღშფოთებას დღეს, როდესაც ქვეყანას მართავს რუსი ოლიგარქი, კრიმინალი, ივანიშვილი აღარ არის. ეს სად გაქრა ის ადამიანები, რომლებსაც არ მოწონდათ საპრეზიდენტო რესპუბლიკაში პრეზიდენტის მართველობა და დღეს მოსწორთ კრიმინალის, რუსი ოლიგარქის მართველობა, რომელიც რეალურად თვითონ აცხადებს რომ ამას აკეთებს. ის ამბობს რომ ღარიბაშვილს სიტყვის თქმა არ ჭირდება, ის მინისტრებს ყველას უთანხმებს, როგორც ისა, ანუ ხვდება რა უნდა ივანიშვილს. Ერთი მარგველაშვილთან დაკავშირებით, რაც ხდება, თქვენ ხო ხედავთ, ეს არის სრული კატასტროფა. Მე ერთხელ ვიხუმრე და კიდე ერთხელ შემიძლია გავიმეორო, რომ საგარეო ურთიერთობაში ყველაზე დიდი მიღწევა, რაც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, ეს არის, რომ მარგველაშვილი არ გაუშვა გაეროში. Ანუ მეტი მიღწევა ამათი მეჯერ არ გამიგდა. Ანუ ეს არის მათი სერიოზული მიღწევა. მიაღწიეს იმას, რომ მარგველაშვილი არ გაუშვეს. Და ვინ არ გავს, თქვენ წარმოიდგინეთ ხა, რამხელა პრობლემაა ქვეყანაში ამ ორ ინსტიტუტ შორის. Როდესაც თვითონ მარგველაშვილი ლაპარაკობდა, ის არის პლასტელი. ეს ვიცი, სადაც მიაწებებენ, იქ გაჩერდებენ. აი, ამ პლასტელინისგან გამოიყვანეს გმირი. Ამიტომ წარმოიდგინეთ რა კრიზისული სიტუაცია. Და ის ადამიანი, რომელიც ორივე ხელს გვიხმობდა ხან მარჯვენას და ხან მარცხენას შემოხაზვის გამო, დღეს გახდა ამათი სერიოზული ოპონენტი. გულისხმობ დუმბაძეს. Ამიტომ სერიოზული კრიზისია შიგნით. Ამას ხედავენ. Ნაწილს აქვს გასაქცევი ამ ქვეყნიდან, ნაწილს არც აქვს გასაქცევი ამ ქვეყნიდან, ამიტომ ცხადია აი ამ პრობლემების გადასალახავად ისინი ყველაფერს გააკეთებენ. ყველაფერს გულისხმობ სამოქალაქო დაპირისპირებას და აკეთებენ მიყავს ქვეყანა. ამიტომ ჩვენ ყველანი მობილიზებული უნდა ვიყოთ, განსაკუთრებულად მასმედია, რომ ეს საკითხი არ იქნას ესე დაშვებული, როგორც მათ უნდა და ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოხდეს ასეთი ადამიანების ჩამოშორება პოლიტიკისკენ. სხვა გზა რეალურად არ არსებობს, მე არ ლაპარაკობ რომ არჩევნების გზით არ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება, სწორედ ასე უნდა შეიცვალოს, მაგრამ არჩევანი უნდა იყოს უკეთესისკენ და არ უნდა იყოს უარესისკენ, კი არა სრული კატასტროფისკენ. მადლობა.